მოგესალმებით, ეს არის გადაცემა სუფთა დაფა. მე კი მისი წამყვანი, წმინდა მოწამეთა კვირიკესა და იულიტას ტაძრის ნამგვარი, დეკანოზი გიორგი ყიფშიძე გახლავართ. დღეს ჩვენი საუბრის თემებია სინანული, მიტევება, მადლიერება. ამ თემებზე გადაცემაში სასაუბროდ მოვიწვიეთ ქალაქ თბილისის 71 საჯარო სკოლის მოსწავლეები. Კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მიესალმებით ჩვენს ელემოყულებებს და ვიდრე საუბარს დავიწყებთ, მე მინდა შეგახსენოთ, რომ გადაცემის მეორე ნაწილი დაეთმობა საუბარს იმის შესახებ, თუ რა პროფესიას ირჩევთ სამომავლო და რატომ, და გადაცემის დროს ჩვენ საშუალება გექნება ჩამოთვალოთ ყველა ის პრობლემა, რომელიც გაწუხებთ. ახლა რაც შეეხება მთავარ თემას, სინანული, მიტევება, მადლიერება, ნელ-ნელა ხომარი კარგება, ეს ადამიანური ცნობები, ეს ადამიანური თვისებები ჩვენ საზოგადოებაში, ყოველ შემთხვევაში ზმნა ასეთი შტაბეჭდება მჩება, როდესაც უყურებ ყოველდღიურ ცხოვრებას, ეს იქიდან გამომდინარეც, რომ ჩვენ ზე უფროსი თაობა ჩვენ თაობას ესაყვედურებოდა, რბილად რომ თქვა და აკრიტიკებდა ჩვენი თაობა თქვენსაც. თქვენი კიდე არის ძალიან ხშირად შემთხვევები, როდესაც მოზარდები მეათე, მეთერთმეტე, მეთორმეტე კლასელები მეუბნებიან, რომ აი მამაო თაობა მოდიშო, და საუბარია მეექვსე, მეშვიდე კლასელებზე, სადაც არ დაგითხობენო, ისე შეგეპასუხებიან, უკან არ მოიხედავენო, მორიდება აღარ არისო და ასე შემდეგ. აი დღეს საშუალება გვაქვს ჩვენ ვისაუბროთ, რა ხდება თქვენ სიყვლი, როგორი დამოკიდებულება გაქვთ ერთმანეთთან, და პირველად როგორც გადაცემის დასაწყისში აღნიშნეთ, სამი თემა გვაქვს, შევეხოთ სინანულის თემას, თუ იხდიან ადამიანები ბოდიშ დაშვებულ შეცდომებზე. სამწუხაროდ ჩვენ საზოგადოებაში დღევანდელობიდან გამომდინარე არის შემთხვევები, სამწუხაროდ უმეტეს შემთხვევაში არის მშრალი ბოდიში. მე ჩემ თავზე თუ ვიტყვი, ძალიან მიჭირს ბოდიშის თქმა აღიარებ, მაგრამ ყოველთვის ძალიან იშვიათად ვიხდი და თუ მოვიხდი, გულით მოვიხდი აუცილებლად და ვინანებ ჩემს აქციელს. ბოდიშის მოხდა საიდან მოდის? ბოდიშის მოხდა მოდის იქიდან, რომ ეს ადამიანი ნანობს იმას, რაც ჩაედინენ, მაგრამ ადამიანები არ ნანობენ იმას, რაც ჩაედინენ, ვერ ხვდებიან რაც ჩაედინეს და ისინი სიზრდნობა არ აწუხებს, ამიტომაც ბოდიშს არ იხდიან. ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რამ გავიწყდება, რომ ბოდიშის მოხდა სხვადასხვა ტიპაჟით ხდება. მაგალითად, არის აქციელები, რომლის გამო შეიძლება უბრალოდ ბოდიშიც იყოს გამოსავალი, არის აქციელები, რომ როცა შენ არ მარტო ბოდიში უნდა მოიხადო, არამედ კი სიმძიმის და მიხედვით, რა თქმა უნდა, გააჩნია რა ჩაიდენ და იმის მიხედვით მე არც უკვე ვერდიქტი როგორ უნდა მოიქცე შენ, რომ მიტევება დაიმსახურო. საზოგადოებაში ძალიან ხშირად და შეიძლება ითქვას ყოველდღიურადაც ბოდიშის ამ სიტყვის მნიშვნელობა, ასე ვთქვათ, გაუფასურებული არ და შეიძლება ითქვას დაკარგულიც კი. ხალხი და უფრო დანატოლები ჩემი მაგალითად ძალიან ხშირად არის ესეთ შემთხვევა, როდესაც არიაზრებენ რატომ იხდიან ბოდიშს. მაგალითად ერთხელ დამეჯახა ერთი გოგონა, ვიტყვი და მომიხადა ბოდიში. კითხე, ნუ რატომ იხდი ბოდიშს? ნუ არაფერი, ისე ხო, ეს ხო ასე უნდა გამეკეთებინამე. ანუ არიაზრებენ რისთვის იხდიან ბოდიშს, გაზეპირებული მექანიკურადაც. დიახ, ანუ ეს უნდა, მან იცის რომ ესე უნდა თქვას, როცა ცუდ რამეს გააკეთებს, ან შეეშლება რამე. ჩემი აზრით ეს თემა ადამიანის ყველაზე დიდი დადებითი თვისებაა, რაც დღევანდელ ყოფაში ასე თუ ისე ნაკლებად მნიშვნელოვანი გახდა, იკარგება, მაგრამ არ დავითანხმები გოგონას, იმიტომ რომ მე ვთვლი, რომ ისეთი საკითხი, რომ შეიძლება მხარი გაკრა ადამიანს, ეს უნდა მოდიოდეს შინაგანიდან, ანუ ეს უნდა უკვე შენ დამოუკიდებლად ხდებოდეს ეს ამბავი. ხა, რო დაეჯახები ადამიანს, ვერ დაუწყებ ახსნას, რომ იცით, მე ძალიან წუ, უბრალოდ ბოდიში. მაგრამ ბოდიში გაუფასურებულია უფრო მნიშვნელოვან თემებზე საუბრის დროს, როდესაც ეს ხდება მაგალითად მეგობართან ურთიერთობაში. სინანული შეიძლება გამოიხატოს სხვადასხვანაირად. ანუ მე შემიძლია ჩემ მეგობარს, ეს ერთად ბიჭებს განვიხილა, იმიტომ რომ გვაქვს კაცებს ესეთი პრივილეგია, რომ თვალით ან უბრალოდ საქციელით ვანიშნოთ ადამიანს, რომ მე უბრალოდ წუხვარ ამ ჩადენილზე და იმან გამიგოს, სიტყვას ამჯობინოს ეს, შემინა თქვა. ეხლანდელი თაობა თვლის, რომ ბოდიში დამამცირებელია და ჩემი აზრით სულ არ არის ეგრე, რადგან ბოდიში როცა იხდი ადამიანი, ხშირ შემთხვევაში პატიებ მას და აღარც გახსოვს მისი დანაშაული, ხოლო როცა არ შეუძლია მას ბოდიშის მოხდა და თავის დანაშაულის აღიარება, იქ იწყება კონფლიქტი და უთანხმოება, არა და ამ სიტყვა შეუძლია მოაგვაროს ყველაფერი. ძირითადად ამ თაობაში ყველას უჭირს ბოდიშის მოხდა, უფრო შინაგანად პატიობენ ერთმანეთს და შინაგანად ნანობენ ჩადენილ დანაშაულებს, მაგრამ ამის აღიარება საზოგადოებაში ყველას უჭირს. თითქოს მე ძალიან დაბალი დონის ადამიანი შეიძლება წარმოიქმნას ადამიანების თვალწინ და უჭირთ, გონიათ, რომ რაღაც დააშავებენ ამის გამო და დანაშაულად თვლიან ბევრი.
Pierwszy rzeczy jak nisznowan roz, tam się obstytuje damuk i debule, bo też obule się to mi zmimart. Da tu bałszeps zokrzem trochę akt, się nagani bariery, misarom agiaron, ta wienty się to ma, da tu sadziru, ademens romusa zackajni nesan, guli dacko, da smołu chodom bodysi. Nisznowan jak gacno bierdes, rom się to ma, rys ola adamianistwis, ola mugdawistwis, dama chasietabeli, da rom usiec to ma. Холод мацховари иго ам гагебит да მეორეს მხრივ ასევე გადამწყვეტი მნიშვნელობის მქონეა თვითონ რას აზრის და მნიშვნელობას და შინარს მიანიჭებს ადამიანის შეცდომას რომ შეცდომა თავისთავად უნდა იყოს ადამიანის პიროვნული ზრდის ადამიანის გამოცდილების სიბრძნის შეძენის საშუალება და თუ ჩვენ ჩვენს მარცხს წარუმატებლობა შეცდომას შევხედავთ როგორც ჩვენი სარგებლის მომტან მოვლენას მაშინ ჩვენ აღარ გვექნება უხერხულობა ამ შეცდომის აღიარებასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ჩვენ მივახწევთ იმას, რომ ჩვენ შეცდომაში ჩავდოთ დადებითი მნიშვნელობა და შესაბამისად ბოდიშის მოხდაც და ამ შეცდომის აღიარებაც ნაკლებად პრობლემური იქნება. Სამწუხაროდ დღეს ისაერო ადამიანებმა არ იციან სიტყვა ბოდიშის მნიშვნელობა. ჩაიდენენ ცოდვას, იტყვიან ბოდიშიო და მერე ისევ იგივე სიდენენ და ეს უნდა გამოსწორდეს უპირველესობისა და მერე შეიძლება დანარჩენ სხვაზე ლაპარაკი. ხშირად ბოდიშის არ მოხდის მიზეზად დასახელებენ იმას, რომ ანუ ის მისი ტოლი არ არის, ანუ რატომ უნდა მოუხადოს ბოდიში, მეხირსება შემელახება ამით. მაგათაც ან ქუჩაში მივდიოდი და ანუ ორი ბიჭის საუბარს მოუკარი ყური. Ну ერთეუბნებოდა რომ რატომ არ უხდი ბოდიშს, ну შენ ხომ მას აწყენინე. Ну კარგი რამის საპატიებელი რამ ჭირს, პასუხი იყო ესეთი. Ანუ მათ ისინი ართლიან საჭიროდ იმას, რომ თუ ადამიანს გული ატკინეს, მას ანუ უნდა ინანონ ან ბოდიში მოუხადონ და ანუ ხშირად ისე იმისიც ეშინიათ რომ ისინი არაპატიებენ და ბოდიში მაგიტომ არიხდიან. მე ვთვლი რომ უფრო ბოდიშის მოხდა საქციელი ჯობია გამოასწორო. ჩემი აზრით არ არის საჭირო რომ მაინცდამაინც ბოდიში მოიხადო ანუ ჯობია რომ საქციელიც გამოასწორო შენი დანაშაული და მიახოდ რომ ადამიანს რომელიც მიმართეს რაც დააშავე რომ შენ ნანობ შენ საქციელს. Ხო მე ვფიქრობ რომ ორივე კარგია ბოდიშის მოიხადო და საქციელს უნდა გამოასწორო. ბავშვები თავს ვთვლიან ძალიან მაგარ გოგოებად და ბიჭებად და თავს არ უყადრებენ სხვებს და არ იხსენიან ბოდიშს და არ თვლიან საკუთარ დანაშაულს ისეთ მძიმედ და მნიშვნელოვნად რომ ამისთვის ბოდიში მოიხადონ. ეს ადამიანი რაღაცა შეცოდოს მას აუცილებლად სჭირდება შენდობის მიღება და თვითონაც თხოვნა. შეიძლება სიტყვა ბოდიში ცოტა უხერხულად ჟღერდეს, მაგრამ შენდობა მიიღოს პიროვნება მშობლისგან, მიიღოს თავისი მეგობრისგან, ეს არის აუცილებელი. ეს არის ქრისტიანული წესის განუყოფელი ნაწილი. თუ ადამიანი ჩათვლის, რომ მან მეხოთ იმისა გული ატკინა სხვას და შემდეგ ამას გამოასწორებს და სიტყვას არ იტყვის, მაინც კნინი იქნება ეს. რა თქმა უნდა ადამიანი ცოდვას თუ არ გაიმეორებს, ეს კარგია, მაგრამ სიტყვიერად ამისი ხოვნა უფრო მეტად დაახლოებს ამ პიროვნებას და უფრო მეტად წარმოჩინდება ამ პიროვნების სინანული თისა და ადამიანის წინაშე. ასე რომ სიტყვიერი შენდობის თქმა უმჯობესია ყოველთვის დუმარეთ ყოფნას. თქვენთან გაიჟღერა ფრაზა იმის შესახებ თუ რა იწვევს ხშირა და ბოდიშის მოხდის ასე ვთქვათ ინსტიტუტის დაქვეითებას და ფიქრობ ამაში განსაკუთრებული წვლილი მიუძღვის გლობალიზაციას სოფლიო მასშტაბით რადგან საქართველოს უკანასკნელ წლებში და ბოლო 20 წელიწადში მას შემდეგ რაც საბჭოთა კავშირი დაიშალა განსაკუთრებით აიღო კურსი დასავლეთისაკენ და სწორედ ამან დასავლური კულტურის შემოჭრამ საქართველოს კულტურაში გამოიწვია ის რომ ბევრი მორალური ცვლილება აღინიშნა ჩვენ ქვეყანაში. განსაკუთრებით ალბათ ეს თითქმის ისეთ რამეებზე, აი როგორიც არის თუნდაც ბოდიშის მოხდა, ან და ადამიანებს შორის ურთიერთობა, ვფიქრობ ძალზედ გაცივდა. ამის შემდეგ და ამის მიზეზი და ამის მოგვარება ვფიქრობ შეიძლება იყოს ის რომ
ჩვენ რამენაირად შევძლოთ ჩვენი კულტურის შენარჩუნება. თუ რამე ცუდი აქვს იმათ, იმას გადმოვიღებ და არა კარგს, ორე ძალიან ბევრი ევროპულ ქვეყანაში გამარჯობა, მადლობთ ბოდიში, კარების გაღება, მობრძანდით, რაღაც ეს ჩვეულებრივი სიტყვებია და მართლაც გულით ამობენ და არ არის ტრაფარეტული, მაგრამ ამაში კიდე თანხმებით, რომ თუ რამე ცუდი ჩვევები აქვს, იმას გადმოვიტანთ ხოლმე. ყველა კულტურას აქვს თავისი კარგი და ცუდი. ამიტომ გონება იმისთვის გვაქვს, რომ ამოვიღოთ ყველადან ცოტა, რაც ჩვენ შეგვავსებს, იმ დანაკლის შეგვივსებს, რაც არ გვაქვს. ბიჭმა მიაყენა გოგოს შეურაცხყოფა და ჩვენ თხოვეთ, რომ მას ბოდიში მოეხადა მისთვის, მაგრამ ჩვენ გაქვცა ასეთი პასუხი, რომ ბოდიში რომ ყველაფერს შველოდეს, მაშინ მაღაზიაში გაიყიდებოდა. ჩვენ აი ამ მაგალითის მოყვანით ჩვენ უკვე ხვდებით, თუ როგორ არის გაუფასურებული ეს სიტყვა და მნიშვნელობა დაკარგული დღევანდელ თაობაში. ჩვენი ტაძარი რომ აშენდა და ვიწყებდით მსახურებას, ნენა რომ გინდოდათ რომ უბანი შემოგეერთებინათ, მამო, მახსოვს რომ პატარ-პატარა ტელევიზორში გვაყურებინებდით ხოლმე რაღაც საეკლესიო გადაცემებს, შემდეგ მსჯელობა მიდიოდა ამ საკითხებზე და აქ ერთ-ერთ გადაცემაში მე მახსოვს ნახე რომ ესეთი ფრაზა იყო, რომელიღაცა დღესასწაულზეო დეკანოზმა აღსარება ჩაიბარა და აზიარაო, სადაც 5000 აზიარებელი, მაგრამ აქედან ღმერთმა მხოლოდ 5-იო. თუ ჩვენი სინანული არ არის გულწრფელი, თუ ჩვენ ჩვენს დანაშაულში არ ვართ ბოლომდე დარწმუნებული, ვერ გავიაზრეთ ეს. არის ასეთი შემთხვევა როგორც მოზარდებში, ისე ზრდასრულ ადამიანებში, რომ იმის მაგვრად რომ ბოდიში მოიხადო, შეტევაზე გადადის, რომ დაიმალოს თავისი შესტუმა და დანაშაული. საერთოდ ისტორიულადაც ასე იყო და ახლაც ასეა, რომ ხალხ საზოგადოებას ყოველთვის ჭირდება მისაბაძი მაგალითი. აი მაგალითად, როდესაც არის გმირი და ასე შემდეგ, ყოველთვის ადამიანი და საზოგადოებას ცდილობს მიბაძოს მან. სამწუხაროდ ჩვენ დღეს არ აგვყავს ასეთი ადამიანი და ის იმ დონეზე, რომ ხალხმა მიბაძოს მას და გახდეს მიმტოვებელი. ამიტომაც არის რომ თითქოს ჟარგონს ვიხმარ და გრეხია ბოდიშის მოხთა. კი გვყავს ჩვენ პატრიარქი, მაგრამ არავინ არ უსმენს მივა ის ადამიანი ეკლესიაში, წამოვა გააკეთებს იგივეს, როგორც წინაზე აღნიშნე და მაგალითს ყოველ შემთხვევაში პატრიარქი ამისას ამბობს, მაგრამ არავინ არ უსმენს საქმეს მაგაშია და უბედურებაც ეს არის და კიდე რაც შეეხება იმ გარემოებას, რომელიც ჩვენ თავსა შექმნილი, აქ უკვე ჩვენ უძლუნივართ და ისე ადამიანს აქ არჩევანი და უნდა აირჩიოს მას ეკლესია ბოტებაში, როცა თუ არა თავისთავად უნდა დაბრალოს. ამ მასაკში ეჩევა ადამიანი ყვილს, არ პატიობს, ბოდიშს მოხდა არიცის, უმადურად იქცევა. ეხლა უნდა ვიფიქროთ ჩვენ ამაზე, ამის გამოსწორებაზე, ამ თვისების შეძენაზე, რომ მე მთელი ცხოვრება რაღაც აი გავატაროთ ადამიანურად. შემდეგ ხანდახან არის ხოლმე შემთხვევები, თვითონ ბავშვს არ უნდა როგორ თითქოს რაღაცნაირად ეშინია, რომ მოუხაროს ბოდიში, იმიტომ რომ პასუხის ეშინია. რაღაც უკვე მეხად არის ხოლმე პასუხი, მაგალითად ხო დაეკრე და ეგეთი რაღაცები არის ხოლმე. და არ უხდის მაგიტომ ბოდიში, იმიტომ რომ არ უნდა, რომ უკვე მეხად უპასუხონ. ბოდიშზე საუბრისას ერთი რაღაც უნდა აღინიშნოს, რომ ბოდიში არც კაი ბიჭობაა და არც გრეხია. მთავარია ადამიანის საკუთარ თავთან იყოს მართალი და იმ პატარა ღმერთთან, რასაც ილია ჭავჭავაძე სინდის ეძახის და მაშინ არც ბოდიშის მუხთის შერწყვა მას და არც კაი საქმეების ჩადენის. ბებიას გააბრაზებ შვილიშვილი რაღაცას დაკავშირო კამფეტის გამო ელემენტარული შენიშვნა რომ იცეს, ეტყვის სანამ ბოდიშს არ მომიხდის, მანამდე არ შეურიგდა იმ ადამიანისთვის უბრალოდ ასწავლის, ეს სწავლების ერთ-ერთი ფორმა. მოიყვანა მაგალითი ბებიას შვილიშვილი კამფეტს რო და ბებიას რო აწყენებს. თუ იმ ბავშვს არაუხსენი რატო უნდა მოიხადოს ბოდიში, ან ის უბრალოდ გეტყვის ბოდიში და ის მიიღებს კონს, მაგრამ ის ვერ მიხვდება რატო უნდა მოიხადოს ბოდიში. არც ასე ცუდად არის საქმე, როგორც ზემოთ აღნიშნულ კომენტარებში ითქვა. ჩვენ თაობაში ნამდვილად არის ადამიანები, ვინც გულთფელად იხდიან ბოდიშს, ნამდვილად შეუძლიათ და აქვთ მიტევების უნარი და არ არის ეს მარტო თაობის ბრალი, უბრალოდ ტენდენცია წამოვიდა ასეთი, მაგრამ საზოგადოების ნახევარი ყოველ შემთხვევაში იმედი მაქვს ამის, რომ ნამდვილად მთელი გულით იხდის ბოდიშს. როდესაც ადამიანი ბოდიშს იხდის, ჩემი აზრით ეს იმდენად რთულია, თვითონ არა აქ ადამიანის თვითონ ფსიქოლოგიას მნიშვნელობა. აი ეს ნება უნდა დავრთ, ანუ უნდა დავაცადოთ ბოლომდე გამოხატოს თავისი ფიქრები, აზრები, გრძნობები. ეს იმდენად რთულია წარმოსაჩინად, რომ თან ერთგვარად სასიამოვნოცაა, რომ ადამიანი აი სურვილი უჩდება, რომ დანაშაულს გრძნობს. დანაშაულის გრძნობა ასოცირდება პასუხისგებლობასთან, რომელიც გაგებინებს შენს დანაშაულს. ყოველივე შენი საქციელის გააზრება არის ვაშკაცობასთან დაკავშირებული. ანუ თუ პიროვნება ვაშკაცია და მისაბაძი მაგალითია, სწორედ აი ეს ზემოთ ჩამოთვლილი სამივე
თეზისად, რომელიც გვაქვს დღეს, რომელზეც უნდა ვიმსჯელოთ, ეს არის ძირითადი თემა, საკითხი, რაც უნდა ახასიათებდეს თვითონ ადამიანს და დედააზრად უნდა გაიხადოს ეს. ბოდიშის მოხდას ბევრი უბედურების, ბევრი განსაცდელის თავიდან აცილება შეუძლია, ბევრი სიცოცხლის გადარჩენას უფრო მეტ სიტყვი, მაგრამ არის შემთხვევა, როდესაც ადამიანი ხდება ბოდიში და მას არ პატიობენ. ჩვენი გადაცემის მეორე თემა არის ზუსტად მიტევება, პატიება, რამდენად იგრძნობა ჩვენს თაობაში. Ნამდვილად პატიობენ, როდესაც ადამიანი იტყვის ბოდიში. Თავარი პრობლემა ჩემი აზრით, რატომაც ხალხს ერიდება ბოდიშის თქმა, არის ერთ-ერთი მიზეზი, რომ ჩვენ ყველას გვიჭირს პატიება და ხშირად თვლით ადამიანები, რომ რა აზრი აქვს ბოდიშის მოხდას, თუ ის მაინც არ მაპატიებს. არსებობენ ისეთი კატეგორიებიც, რომლებიც მართლანანობენ თავიანთ დანაშაულს. მე მაგალითად მქონია ისეთი შემთხვევა, რომ მართლა მინანია ჩემი საქციელი და მივსულარ და მომიხდია ბოდიში, მაგრამ იმ ადამიანისგან მიგრძნია იცით როგორი ახაც, რომ აი მე შენზე ახლავდგევარ ახლა ბოდიში რომ მომიხადე და ანუ თავი უფრო ჩემზე ისე წარმოედგინა რომ შენ ჩემ თვალში უკვე დამცირებული ხარ რომ ბოდიში მოიხადე მაგრამ მე მინდა ვთქვა რომ მიტევება და სინანული ეს დამამცირებელი არ არის და პირიქით რაც უფრო ერთმანეთს მიუტევებთ და ბოდიშს მოუხდით უფრო ნორმალურად და უფრო კარგად ვიცხოვრებთ ალბათ ქრისტიანულ რელიგიაში განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის ის ფაქტი რომ ჩვენთვის ქრისტიანებისათვის უდიდესი მნიშვნელობა აქვს პატიებას ადამიანისათვის თვითონ უფალი ქადაგებდა იმას რომ ჩვენ დავიყოთ მიმტევებლები ამასთან ერთად ჩვენ იმასაც აღნიშნავთ რომ როდესაც ერთლოყაში გაგვარტყამენ მეორეც უნდა მიუშიროთ რა თქმა უნდა როდესაც ჩვენ ჩავწდებით იმას რომ ჩვენ ვართ რამის დამნაშავე ჩვენ ფიქრობ უნდა მიუბაზოთ ქრისტეს და მოიქცეთ ზუსტად ისე როგორც ქრისტე ჩვენ გვეუბნება. იახ, აი თუ გვინდა რომ ჩვენ გვაპატიონ, უნდა ვაპატიო ჩვენ სხვებს. პატიება ეს არის თემა, რომელიც დღევანდელ საზოგადოებაში ასე თუ ისე ნამდვილად უნდა განვიხილოთ, იმიტომ რომ არის გარკვეული ნაწილი, რომელსაც შეუძლია მიტევება. ეს ალბათ მაინც მოდის ოჯახიდან, როდესაც ბავშვობიდანვე გინერგავენ იმას, რომ შემდეგ მიუტევო, აპატიონ და კონდეს კეთილი გული. არის მეორე მხარე, რომელსაც არასწავლიან, რო დაარაქცევენ ყურადღებას, რომ პატიება არის საჭირო რაღაცა ცხოვრებაში. შეიძლება ადამიანმა ისე გვატკინოს და გვაწყენინოს, რომ თვითონ ვერ მიხვდეს, რომ ჩვენ ეს გვეტკინა და გვეწყინა. მაგრამ თავი არის, რომ ჩვენ თავთან მიუტევოთ და ამით ჩვენ არ დავიბოღმოთ, რადგან ჩვენ ცხოვრება უფრო გაგვიელდეს შემდეგ და შემდეგ, იმიტომ რომ ბოღმით, რა თქმა უნდა, ჩვენ ვიმძიმებთ ჩვენ სულს. შეიძლება ადამიანი სხვაზე არ ფიქრობდეს, რომ მიუტევოს, მაგრამ თუ შენ თვითონ არ მიუტევებ და ამ ბოღმით იცხოვრებ, თელი ცხოვრება ძალიან ძნელია, ხო? თვითონ თუ გაიაზრებს ადამიანი თავის თავზე მიხვდება. მიტევებასთან დაკავშირებით უნდა აღვნიშნო, რა, რომ აკაკი წერტელი თავის პოემა გამზელში ამბობს, არის ზოგი შეცოდება, რომ სათქმელად საძნელოა არჩენდობა უხერხდება. ხა ნამდვილად არის ისეთი დანაშაულები, რომელსაც ვერ მიუწევებ, რაცა უნდა ბოდიში იხადო ადამიანმა და არის სრულმანი დანაშაული, რომელსაც შეიძლება ბოდიშიც არ მოთხო ადამიანს და ისე მიუწევო და ასე ზერელე გადასახედით ვერ ვიტყვით ერთი სიტყვით, რომ ბოდიშს ვიტყვი და ყველაფერი მოგეტევება. ასეთ ვითარებებში ძალიან მნიშვნელოვანია პირდაპირ სავარჯიშოები არსებობს გამოყენებით ფსიქოლოგიაში, რომ ადამიანმა მოახერხოს მეორეს ადგილას თავის დაყენება. და საერთოდ ჩვენ ვიცით, რომ ჩვენი სარწმუნოება გვეუბნება, რომ მოეკეცი მეორეს ისე, როგორც გინდა, რომ მოგექცენ შენ. და ეს პრინციპი არ არის იოლად განსახორციელებელი, ამ მდგომარეობაში თავის ჩაყენება არც თუ ისე მარტივად ხერხდება და ასეთ ვითარებებში მნიშვნელოვანია, რომ ბავშვი იქნება ეს მოზარდითო ზრდასრული, შეეცადოს მაქსიმალურად შევიდეს მეორეს მდგომარეობაში, მის ტყავში, მისი თვალით, მისი გულით აღიქვას ის მოვლენა, რასთანაც აქვს საქმე და ასეთ დროს საკუთარ თავთან გადოს ხიდი, გააკეთოს პარალელი და დაფიქდეს. აი თვითონ რომ იყოს მის ადგილზე. თვითონ რომ ასე არ მიუტევონ და ზოგადად აი თვითკრიტიკული დამოკიდებულება რომ განა მე არ მეშლება, მეც რომ ზუსტად ასე კატეგორიულად მომეპყრონ, როგორ ვიგზნობდი, რა მდგომარეობაში აღმოჩნდებოდი მე და აი ასეთი სხვის ადგილას თავის ჩაყენების შესაძლებლობა გვაძლევს ჩვენ იმ უნარს, რომ ჩვენ მიუტევოთ მეტად შემწყნარებელი ვიყოთ სხვის მიმართ. რა
როდესაც ადამიანი უხდის ბოდიშს და თუ გულით უხდის, ის აუცილებლად მიუტევს და მე მინახია შემთხვევები, როდესაც ის უხდის ირონიულად ბოდიშს და არ თვლის საჭიროდ. ძალიან ხშირად, ნუ გავლენ, უფრო მეტ გავლენას ვიდრე ოჯახს აქვს, გარემო აძლევს ამ ბავშვს. ანუ მე იგივე სამეგობრო წრე, იგივე ხალხი, რომელიც მის ირგვლივ ტრიალებს. ანუ თუ ის არ მინდა ასე ვთქვა, მაგრამ თუ ის ცუდ წრეში ტრიალებს, ბავშვი მას ის ცუდი წრის გავლენის ქვეშ ხდება. Ანუ როგორც ასე ვთქვა, კარგი ბიჭები და კარგი გოგოები, ხო? Ანუ მათთვის ბოდიში და მიტევება არის დამამცირებელი. Ანუ ამ ბავშვს შეიძლება ძალიან უნდოდეს, რომ მიუტევოს, მაგრამ ის იმის შიშით, რომ ჩემი მეგობრები იტყვიან, რომ მე ეს დამამცირებელია ჩემთვის, მე ამას არ მიუტევებ. გარდა ამისა არის შემთხვევები, როდესაც პრინციპის საკითხის გამო არ პატიობენ, რომ ან ესმე გამიკეთა, რომ პატიო იგივეს გამიკეთებს. როდესაც ადამიანი გთხოვს მიტევებას და შენ გრძნობ, რომ ეს მიტევა არის ზედაპირული, შენ მას მიუტევ და აი ხო შეიძლება მე აუხსნა, რომ აი ესე აღარ გამიკეთო, ძალიან მეწყინა და დააფიქრო შენ თავში და მართლა იგრძნოს ის დანაშაული. ხა, რა თქმა უნდა, არ არსებობს უცოდველი ადამიანი და არ ამგონი არსებობდეს ისეთი მართლმადიდებელი ადამიანი, რომელსაც ერთხელ მაინც არ ქონდეს მამაო ჩვენი ნათქვამი. ოსოს ჩვენ ასე სიტყვებს ვამბობ, რომ დაუმიტევენ ჩვენ, თანადებნით ჩვენი, ვითარსაც ჩვენ მიუტევ, თანამდებთ და მათ ჩვენთან. ამ სიტყვები ჩვენ უფალს თხოვთ ცოდების მიტევებას და ასევე ვეუბნებით იმას, რომ ისევე მოგვიტევოს მან ჩვენი ცოდები, როგორც ჩვენ მიუტევთ სხვებს. ბოდიში და მიტევება ერთმანეთზე არის ჯაჭურად გადაბმული. თუ მე ბოდიშს მომიხდი ან გულწრფელად, მეც გულწრფელად მიუტევებ, მაგრამ ფსიქოლოგია ისეთი ადამიანის, რომ თუ ის ზერერედ მიხდის ბოდიშს, არ გრძნობს თავის თავში სინანულს, ძალიან რთულია ის ესეთი მსხვერპლი გაიღო, რომ შენ გულში ესე კარგად ესე აპატიო, როგორც მოგიხდი, ანუ როგორც გიხდი ან ბოდიშს, ისე პატიო. ხშირად ჩვენ ვექცევით ხოლმე მასის გავლენის ქვეშ და ხშირად და ესეთი ფიქრები გვაწუხებს, რომ რა სიტყვა ის სხვა, რომ მე ესე არ ქონა. ხშირად ადამიანი გვიხდის ზერელეთ ბოდიშს, მაგრამ მას გასამართლებელი საბუთი აქვს, რომ მე ბოდიში მოუხადე ამ ადამიანს, მაგრამ ის არ მიტევებს, ანუ ეს უკვე იმის პრობლემა. ორი ვაჟი სკოლაში ერთმანეთს ურტყავდა, როდესაც ჩვენ ისინი შევარჩერეთ და მერე წამოვიყვანე ორივე ჩემთან. ერთმა მითხრა, რომ მე უკვე ბოდიშს მოუხდი და დამთავრდეს ეს. ის მართლა გულწრფელი იყო, მართლა უნდოდა, რომ ეს ასე ყოფილიყო. მაგრამ მეორემ არ მიიღო ეს ბოდიში. და ძალიან მე მგონი იმან უფრო, რომელსაც ურტყავდა, უფრო მეტად, რომელიც დაიჭაგრა, იმან არ მიიღო ეს ბოდიში. იმას კი უნდოდა მოშორება თავიდან მორჩენა ამ ურთიერთობის, ამ ჩხუბის მომენტის, თორე შეიძლება მერე გაიგრძელებინა კიდევაც. მეც არ მივიღე ეს ბოდიში. წამოვიყვანე ჩემთან ოთახში ორივენი, თავსვი და მოვაყოლე, ანუ ვთხოვე, რომ ეთქვათ ჩემთვის, როგორი ურთიერთობა ჰქონდათ ერთმანეთში და მით უმეტეს რა იყო ამ გამწვავების მიზესი. როდესაც ორივე მითხრა, მომიყვნენ ესა. ეხლა ესენი ერთმანეთს აკონტროლებდნენ კიდევაც. მე რო ცალ-ცალკე მეთქვა მათთვის, მაშინ ასე გამოვიდოდა, რომ ის თავის სიმართლეს მოყვებოდა, ეს თავის სიმართლეს. მაგრამ ამ შემთხვევაში რა კი ორივე ერთად იყვნენ. მართლა ორივე მისე მოყვნენ თავიანთი კომენტარებით, რა თქმა უნდა, რომ აი მე ეს ასე მოიქცა და თან ამიტომ არის ეს ცუდი საქციელი. ის ისე მოიქცა და ამიტომ არის ცუდი საქციელი. მე მათ მოусმინე და შეძლების დაგვარად, რა თქმა უნდა, ვეცადე, რომ მეპოვა სიმართლის მარცვალი ორივე მხარეს და ის ცუდი აზრებიც, რომელიც ორივე მხარეს ჰქონდა. აუცილებლად ორივე მხარეს ჰქონდა. და მე როცა მიუნიშნე, რომ აი შენ ეს ცუდად გიქნია, აი მეორეს უთხარი, რომ შენ ეს კარგი გაგიკეთებია, მაგრამ აი ეს შენთანაც ცუდია. ორივე მხარეს დადებითი და უარყოფითი რომ აუღნიშნე, მერე უთხარი მე, რომ აი ასეა და გავაგრძელოთ ეს ასე, თუ
შევცვალოთ ეს ურთიერთობა. Თვითონ გადაწყვეტე სხვათაშორის, რომ ორივე მხარეს ერთმანეთისთვის ბოდიში მოეხადათ და ისეთი გულწრფელი იყო ეს ბოდიში, რადგანაც მათ აღიარეს, რა იყო ცუდი მათ ქმედებაში. ორივე მიიღო ეს ბოდიში და ჩემი ოთახიდან ხელგადახვეულები წავიდნენ. აი ესე რომ ერთ ბოდიშს ერთვე ბოდიში და მიდიხარ, ეს არ არის მისაღები ბოდიში. შენა განიცადო ის, ბოდიშის მოხდა საერთოდ დიდი ნიჭია. ეს უბრალო საქმე არ არის. შეუცდომელი ადამიანი ხო არ არსებობს. და თუ კაც შეუძლია გულწრფელად ბოდიში მოიხადოს და ამ გულწრფელობაში მეორე და შეიძლება ბოდიში სიტყვა არცა თქვა, მაგრამ გამოხატო სინანული იმისა, რაც ჩაიდინე და რაც აწყენინე მას, ან რითაც გული ატკინე შენ. ეს ზოგჯერ ის სიტყვა ბოდიში საჭიროც არ არის. როდესაც გულწრფელია შენი სინანული, რატომ მოხდა ეს ასე. და მარტო ერთი ცარიელი სიტყვა ბოდიში, რა თქმა უნდა, არც მე მიმაჩნია, რომ არის მისაღები, ეს უკვე ყველაფერს ხსნის და აი ბოდიში მოუხადე. მაგნაირი ბოდიშის მოხდას მოუხდელობა ჯობია. თავი ის არის, რომ ის სინანული გამოჩნდეს, რომ შენ ამ საქმეს აღარ ჩაიდენ და ნანობ ამას, რომ რატო ჩავიდინე მე ეს აქციით. ბოდიშის მოხდის პრობლემა ძალიან სერიოზულია, რადგანაც მაგალითად როდესაც ორ მეგობარ შორის არის უთანხმოება, ერთი როდესაც ბოდიშს უხდის, მეორე არ პატიობს, პირიქით ცდილობს, რომ რაღაცნაირად დაამციროს ან შური იძიოს, და ეს ძალიან ცუდი არის, რადგან როდესაც ადამიანი გულწრფელად ნანობს თავის საქციელს, აუცილებლად უნდა ვაპატიოთ და ჩემი აზრით არავინ არ არის იდეალური და ყველა რაღაც შეცდომას ჩავდივართ და ყველა ვართ იმის ღირსი, რომ მოგვეცეს გამოსწორების საშუალება. ცოდებს ერთი არის სულიწმინდის მომის გარდა ყველა ცოდა მოგვიტევოსო და ჩვენც ამისკენ მოგვიწოდეს. როდესაც პავლე მოციქული ეუბნება რამდენჯერ მიუტევო მე ადამიანს 7 გზის 70 ჯერ. აი ადამიანს ბოდიშს რომ მოგიხდეს და შენ რომ მიუტევებ, აი შენ თავისთვის არის კარგი, ნუ რა მხრივ რა. გულში ბოღმას არიდებ და აღარ ფიქრობ როგორ გადაუხადო სამაგიერო იმ რაღაც წირა დანაშაულზე. ამიტომ უფრო კარგად გრძნობ თავს შენ თვითონ. პატიება მიტევება ეს ერთ-ერთი ყველაზე დიდი რამ არის, რაც ადამიანს გააჩნია და ყველაზე ძნელად მისაღწევია. და ისე უნდა იყოს მიღწეული, რომ შემდეგ გულში ბოღმა არ დარჩეს, იმიტომ რომ აი გაესახება შემდეგ მთელ ცხოვრებაზე იმ ადამიანის. რა თქმა უნდა, ყველა ბავშვი და ყველა ადამიანს მიეტევება თავისი ცოდვები, მაგრამ გააჩნია როგორი გულით უნდა მას რომ მოინანიოს. მამოს როდესაც ახსარებას აბარებს ბავშვი, ის ზოგი ადამიანი აბარებს მოდის გამო ახსარებას და ჩემი ეს გულით და სინანული უნდა ქონდეს, როდესაც ამ ახსარებას ჩააბარებ და მოინანიებ შენ ცოდვებს. ჩვენ გადაცემის დასაწყისში ვახსენეთ, რომ ვისაუბრებთ მამდიერების შესახებად. ჩვენ ძალიან ხშირად, როდესაც გვაქვს განსაცდელი, რაღაც პრობლემა, მივაკითხავთ მეზობელს, მეგობარს, ამხანაგს, კლასელს და ყველაფერს, როდესაც დაალაგდება, დაგვეხმარებიან. ხშირ შემთხვევაში, უმეტეს შემთხვევაში ჩვენ უყურებთ, მე გვავიწყდება მადლობის თქმა, მადლიერების გამოხატვა და იგივე ხდება ღვთის წინაშეც. იგივე ურთიერთობა გვაქვს ჩვენ უფალთანაც. სახარებაში არის ასეთი ადგილი, 10 კეთრონის განკურნება. როდესაც კეთრი იყო ძალიან საშნელი დაავადება, ფაქტობრივად ადამიანი ჭირდებოდა ცოცხლად, სუნიც ჰქონდა, ყარდა, ჩირქი დიოდა, არ მინდა ხა კიდე ძამძაფრად დავხატო ეს სიტუაცია. ქალაქებიც კი ცალკე ცხოვრობდნენ და ცალკე განდეგილად, იმიტომ რომ გადამდები იყო და როცა ის გამოუჩნდებოდა ადამიანს ეს კეთრი, უკვე მას უნდა ეცხოვრა საზოგადოებისგან განცალკავები და ასეთ მდგომარეობაში 10 ადამიანი განკურნა უფალმა გზაზე, შეხვდა ეს 10 კეთროვანი. ერთმა გადაუხადა მადლობა უფალს მარტო. თუ გავიაზრებ ჩვენ იმას, რომ რა დღეში იყვნენ ეს ხალხი და რა პატივიცა უფალმა და განკურნა და მარტო ერთმა გადაუხადა მადლობა, ხო არის ძალიან შემაცნებელი ფაქტი. რა და ხშირ შემთხვევაში ის ადამიანი ბუნება, რაც იმ კეთროვანში იყო, არის ჩვენშიც. ამაზე რა სიტუ რა ხდება, მადლიერების ზნობა, უმადურობა, მე ფიქრობ არის ერთ-ერთი უმძიმესი ცოდვა და ამაზე რის თქმა შეგიძლიათ თქვენ. მადლობა სამნაირად დავყოფთ. ეს არის მადლობა, რომელიც გულიდან მოდის, მადლობა, რომელიც განპირობებულია ფარისევლობით და მესამე არის საერთოდ უმადურობა. ეხლა რა თქმა უნდა, ყველას ისჯობია, როდესაც ადამიანი შეგნებულად ამბობს მადლობას და
Ari sašnjeleba, odesac madloba sambu, pragac mogebis gamo da paresolobis gamo, ar kide upo sašnjeleba u madurova da unahovo. Odesac Adamijan, pirperobi, te pirperobi, arari Adamijan, šeleba ikos mijamiti, ragac nere taidžiru, smara, umbravo li šem tkovaši, hteba iz Adamijan, še nar gagrznobinu, smara, mi hteba. Adamijan supali aksendeba, mar to maša odesac gansa stelija. Da, odesac da ehmareba gada tajnje supali am gansa stelija, skavom, mere madlobis tkma uko ja da uizgleba, da gada urteba im ta uizsakmeze. Če mi jazit, unda mogu hadot kola smadluba, da mogu ganso potrebit uporso. Madlubi skmat zalijem mišnjelovanija, čujen unda vikot madlublebi, aramar to uflis mimart, aramet čujeni megobrubi smimart, da ganso potrebit šoblubi smimart, da gani izni sul gorči gud ganan, da arunda vud hrat mitum deset sašnjeli lagat sitkobi, rošen mi rasmi keteb, da mi ašin aram čirdebi, da gani izni ilmar opilikna še izliba, čujen sul skhoan erat kojec skoro, da rodi sad aset gomare baš čavardevi, da aset sitkob svitkut, Autobus na galich se noti spavšuje, vi sada mi je nebi, romersac arcim šoble bi kaut, še izleva bavšu ta sahne všic horbe, romersac sač me li arakta, čovjek idem dros sahši mi u divart, ali peri kam za debuli kuteva da, Нам што е смадлово се царве хтет. Да, арис моменти роде се садамиен за ихмареби, да испикропсам шем валде були хар, да ари хти сами што е смадлово са ари сети моментеви. Тија, ка валде були. Саке чели ваги не мога цвес ро, рато онда моги хадо мадлово, акет мога хтеви. Пирате, чем ту е смадлово арис из колозе диди сачукари, ромел че излеба адамиенскан миго. Როგორც ვიცით, ღვთის ალობა ჩვენზე ხშირად ვლინდება კაცთა მეშვეობით, ამიტომაც ჩვენთვის აუცილებელია, რომ ადამიანებისადმი გამოხატოთ მადლიერება და რაც შეიძლება ხშირად ისმოდეს დღევანდელ საზოგადოებაში სიტყვა მადლობა, მაგრამ თუ ჩვენ გვინდა, რომ აი ამ ასეთ მიზანს მივაღწიოთ, აუცილებელია, რომ ბავშვი იმყოფებოდეს ისეთ საზოგადოებაში, სადაც მადლიერების, სინანულის და თუნდაც მეგობრობის მნიშვნელობები იყოს გარშემოცული და მერწმუნეთ, რომ აი ამ სიტყვების გაცნობის შემდგომ ადამიანი ხდება ჩამოყალიბებული. ძალიან ცუდია, როდესაც ადამიანის უმად ტური, მაგრამ უნდა გვახსოვდეს, რომ ჩვენ სიკეთეს არ ვაკეთებთ, იმიტომ რომ იმისგანაც იგივე მივიღოთ. Და ეს არის მთავარი. Არის, მე მაგალითად ძალიან ბევრი მინახავს, უფრო მეტი მინახავს ისეთი, რომელიც მადლობას იხდის, ვიდრე უმადური და ასე ვთქვათ, მშობლებთან მიმართებაში უფრო ჩანს ეს, მაგრამ ამას ხოლმე მესამე ხედავს და შენთან ვერაცნობიერებ, ამიტომ გჭირდება ადამიანი, რომელიც დაგაყენებს სწორსაც და ჩემს აზრით არიან ესეთი ადამიანები და უბრალოდ მთავარია მოძებნოთ ძალა ჩვენ თავში, რომ მიუბაძოთ მათ და უბრალოდ ვიყოთ ისინი, ვინც უნდა ვიყოთ. Მადლობა ნამდვილად ყველას უნდა გადაუხადოთ, მაგრამ ისეც არ უნდა მოხდეს, რომ სულ ყველა სულ ყოველ წუთში მადლობას ვიხდით, მაგალითად, აი შენ გვერდზე გამიარე და დიდი მადლობა, აი შენ აქ ჯეკით და ფეხზე არ გადამიერე ისე გაიარე, მაგრამ ასე არ უნდა იყოს. ძალიან ცუდია უმადური ადამიანი. ძალიან ცუდია. როდესაც ნებისმიერი ადამიანი, პატარა დიდი შენს მიმართ მადლიერებას რაღაც სიკეთეს აკეთებს, უნდა რომ შენ უკეთესი იყო და შენ ხელს აუკრავ ამას. მაშინ გააწმილებ და არა მარტო შენს მიმართ გააფუჭებ საქმეს. იმ ადამიანს დაეკარგება სიკეთის კეთების წესიერი საქმის კეთების სურვილი და ამით შენ სხვის საქმესაც აფუჭებ. ამიტომაც ძალიან ხშირად უნდა უთხრათ ერთმანეთს ადამიანებმა მადლობა. აი ჩვენ პატრიარქი გვეუბნება, მოგვიწოდებს, რომ ყოველ დილას მადლობა უთხრათ უფალს ასეთი დილისთვის, როგორ დილასაც ჩვენ გავიღვიძებთ. აი ეს იგივეა. ჩვენ რაც უფრო ხშირად ვეტყვით ადამიანები ერთმანეთს მადლობას და მადლიერებას გამოვხატავთ თუ სიტყვით, თუ ჩვენი კმედებით, მაშინ მართლა უკეთესი იქნება ცხოვრება. ადამიანი აუცილებლად უნდა გამოხატავდეს მადლიერებას ღვთის წინაშე, მოყვასის წინაშე. თუ პიროვნება მიახლა რაიმე სიკეთეს, იგი უნდა მადლობდეს უფალს. თუნდაც არ მოხდა ისე, როგორც მას სურდა ეს, ან მის ლოცვაში იყო ახსოვებული, მაინც უნდა მადლობდეს უფალს, რათან, რადგან მას აქვს რა კავშირი ლოცვითი უფალთან, უფლის ნებას არის მინდობილი, უფალი როგორ გადაწყვეტს, ეს მისი სათხოვარი ახსოვდეს თუ არა. ხშირად ადამიანებს სიკეთე მიეცემათ და ეს მათი დამსახურება გონიათ, ავიწყდებათ უფლის შეგონება, არ არის ძალგი ჩვენ ერთ ჩემს არცა ერთი.
ყოველივე სიკეთე, რაც ადამიანს ღვთისგან ან პიროვნებისგან მიეცემა, ეს ღვთის დიდი წყალობა. ამიტომ მან უნდა გამოხატოს ეს მადლიერებით, რომელიც აისახება მის ლოცვაში, აისახება მის საქციელში, აისახება მის ცხოვრებაში. და თუ პიროვნება ამას არ მოიმოქმედებს, მას დროთა განმავლობაში ნელა მადლი განეშორება. განეშორება მისი უგულისმოდის გამო, ის ჩათვლის, რომ ის ღირსია, რომ ყოველივე სიკეთე ჰქონდეს, ის ჩათვლის, რომ ეს ყოველივე მის პიროვნულ ღირსებებზე არის დამოკიდებული და ეს ყოველივე სიკეთე მას არა ღვთისგან, არამედ თავისი ძალისხმევით ჰქონდა დაუნჯებული. ეს უნდა გაითვალისწინოს პიროვნებამ და მადლიერება უნდა გაზდევდეს მის ცხოვრებას, როგორც ღვთის მიმართ, ასევე მოყვასის მიმართ. ადამიანები ხშირად მიქნელობენ და ფიქრობენ, რომ ამით შეიძლება მოატყუონ ადამიანები, მაგრამ ფიქრობ ძალიანაც ცდებიან, თუ ისინი იფიქრებენ, რომ ღმერთთან ასეთი უაზრო რაღაცები ხრიკები შეიძლება გავიდეთ. მადლობაზე ახლა უნდა ნახოთ, დაუკვირდეთ სიტყვა მადლობას. მოდის საიდან მადლი? ესე იგი, მადლიდან მოდის სიტყვა მადლობა. ჩემი აზრით, თუ გაინტერესებთ, ადამიანს უნდა უხაროდეს, როდესაც სხვას მადლობას უხთის, მაგრამ არ უნდა შემოუნებდეს, როცა სხვა მადლობას უხთის ამას. და თუ ამას გაითავისოს ყველა ადამიანი, უფრო მეტ კაი საქმესაც ჩაიდენს და ბევრად შემცდება დანაშაულების რაოდენობაც. ადამიანმა შეიძლება, ანუ ძალიან ბევრ წვრილმანზე გადაიხადოს მადლობა, მაგრამ რაც მადლობის გადახდა მშობლისთვის ძალიან იშვიათად ხდება. ანუ ჩვენ ვერ ვიაზრებთ იმას, რამ ხელა ამაგი ჩადო, იგივე თქვა დედამ. ჩვენ მაგას გავიგებთ, რომ ჩვენ მშობლები ვიქნებით და ჩვენ ვიქნებით იმ უღალში. მაგრამ მაშინ ძალიან გვიან იქნება. მაგრამ ახლა ჩვენ ვერ ვიაზრებთ იმას, ანუ იგივე დედა ჩემთვის არ ცალია, ანუ გვიან მოდის სამსახურიდან. ეს იმას აკეთებს, რომ შენ არაფერი მოგაკლდეს და ბედნიერი იყო, ხო? ამისთვის ჩვენ მას უკიცხავთ და მადლობას არ უხდით. ანუ არის ისეთი შემთხვევები, როდესაც მადლობას იხდიან ზრდილობის გულისთვის. ანუ ზრდილობიანი რომ გამოჩდეს და აჩვენოს, რომ ის ოჯახში გაზარდეს. მშობლის ამაგი მართლაც დაუფასებელია, იმიტომ რომ ხშირად დროულ რეაგირებას ვერ ვახდენთ, ანუ დროზე დაუფასოთ მათ ამაგი. ჩემი აზრით, ვისაც ბოდიშის მოხდის უნარი აქვს, მას არც მიტოვება უჭირს და არც მადლობის თქმა. რაც უფრო დრო გადის ადამიანის აზროვნება უფრო და უფრო ყალიბდება, რა თქმა უნდა უფრო და უფრო ძნელი ხდება, რომ ადამიანმა რაიმე შეიცვალოს თავის აზროვნებაში. შესაბამისად, ფიქრო ბავშვობიდანვე უნდა გააკეთდეს აქცენტი იმაზე, რომ ადამიანმა ისწავლოს მადლობის თქმა და ამაში ფიქრო ისევე როგორც მშობლებს, ასევე საზოგადოებასაც და ეკლესიასაც უძღვის უდესი მნიშვნელობა. მე ვგეთახმები იმაში, რომ ბავშვობიდან უნდა მიეჩვიოთ ჩვენი სული სეგადის კეთებას, მადლიერებას, აი საქმეებს, სადაც ჩვენ ლაპარაკობდით და მთელი ცხოვრება შემდეგ ეს ჩვენ გავყვება. მადლიერების გრძნობა მოდის ნამდვილად ოჯახიდან მოდის. ეს გრძნობა არის ის, რასაც ნამდვილად ვერ ვისწავლეთ, თუნდაც მასწავლებლიდან, თუნდაც კლასიდან. ჩემთან მაგალითად, ჩემს ოჯახში ყოველთვის არის დამკვიდრებული ის ტრადიცია, რომ როდესაც სუფრიდან დგებით, ყოველთვის მე და ჩემი და მადლობას უხდით დედას. აი უბრალოდ სიტყვა არის ეს, მადლობა. მეც მინდა ორი სიტყვა დავუმატო, რაც შეეხება მადლიერებას. პატრიარქი ერთ-ერთ საახალწლო თავის საახალწლო ეპისტოლეში წერს ასეთ სიტყვებს: უფალო, გვიხაროდი და ჩვენთან იყავი, ტიროდი და გვანუგეშებდი, ეცემოდი და გვაყენებდი, შეურდებოდი და შენაფტოებდიო და მადლობა უფალო ყველაფრისათვისო. და სხვაგან პატრიარქი კიდევ ხშირად გვახსენებს, რომ ყოველი გათენებული დილა, ყოველი გათენებული დღეს არის უდიდესი წყალობა ღვთისა, რომ ჩვენ დილიდან მადლობდეთ უფალს ამისთვის, ვითხოვოთ შეწონა დახმარება და ესე გააგრძელოთ ჩვენი ცხოვრება. გადაცემის მეორე ნაწილში თქვენ შეგიძლიათ ისაუბროთ იმის შესახებ, თუ რა პროფესია ირჩიეთ საომალოდ და რატომ და რა სფეროში აპირებთ ძალების მოსინჯვას. ადამიანს ბავშვსაც ღმერთმა მისცა ნიჭი და ჩემი აზრით ეს ნიჭი უნდა გამოიყენოს იმ ადამიანმა. ბავშვობიდან მღერი და მინდა რომ ამ პროფესიას გავყვე. უფრო მეტად ვაპირებ კლასიკური ვოკალით წასვლას ან თეატრალურით. მინდა ჩავაბარო სამედიცინოზე, რადგან ფიქრობ, რომ თუ გამოვალ ექიმი და დავეხმარები ხალხს, მთელი ცხოვრების მანძილზე ამაზე კარგ საქმეს ვერ გავაკეთებ ჩემი აზრით. საერთაშორისო ურთიერთობები დიპლომატიის განხრით, იმიტომ გადავწყვიტე, რომ ჩემი აზრით, ჩემ ქვეყანას ჭირდება კარგი დიპლომატები, მე ყველანაირ თვეთდები, რომ ჩემი საქმით გამოვადგე ჩემ ქვეყანას. მინდა გავხდე მსახიობი, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს სცენა.
biznes martwazę, tym co układa uplebolę żurnalistyki z kurs, to mindam kondes mamałsi sakutari telewizja z racik na bajterty tauspel media. Tauso, Heda, Urdulis, Kanhret, Mida, Mosa Martelega, Ta, Chemi, Samartelianic Sevit, Mida Trulishevitano, Chem Guernis, Sukat Motsobash. Sartash Samartaze, Kahte diplomatic. Mepira Katakotel Max Urdul Pakultetze, Chavare Baradgan, Picrobrom, Heda Dimsar, Sakatoloshi, Titmis Mosaklobs, Nahevaria Barebs, Albat Urdul Pakultetze, Ami Heda Damsa, Mindsarok, Indonis, Specialist, Between Romlebat, Shades Lebak, Kanashi, Taitsman Samartali, Kribrom არიყოს განუკითხავება. სამედიცინო უნივერსიტეტში მინდა გამოვიდე ექიმი, რადგან ძალიან მომწონს, როდესაც სხვებს ვეხმარები. მოგს რომ ამ პროფესიით დიდ წარმატებას მივიღწევ. პროგრამისტი, იმიტომ რომ მომწონს კომპიუტერთან ურთიერთობა და დიდი მიზნები მაქვს ჩემს ცხოვრებაში. პროგრამისტი, რადგან დღესდღეობით თანამედროვე ტექნოლოგიები წინ წამოიწია და ამაში მე ბევრ მოგებას მივიღებ და მომწონს ეს საქმე. Ჟურნალისტი ერთ-ერთი მიზეზი არის ის, რომ მეხერხება წერა. Მეორე ის, რომ მინდა ხალხს დავანახო ის რეალობა, რომელშიც ცხოვრობენ და როდესაც მათი ცხოვრების ილუზიები ცალსე ვაკუუმი გაიხლიჩება, რეალობასთან შეჯახება მათთვის ძალიან დამამძიმებელი არ იყოს. იურისტი, რადგან ჩემი აზრით ეს არის ის ერთ-ერთი პროფესია, სადაც ადამიანს თავისუფლად შეუძლია გამოხატოს ფართოდ საზოგადოებაში საკუთარი აზრები. ჯერჯერობით არ გამაქვს გადაწყვეტილი ზუსტად რა სფეროში მინდა მოღვაწეობა, მაგრამ ფიქრობ, რომ ბიზნესი და მართვა. Ორი პროფესია, ერთი მომღერალი და მეორე მინდა ჩავაბარო საერთაშორისო ურთიერთობები, ტურიზმი, მენეჯმენტი. Ადამიანთა ჯგუფი ხანხან ხშირად ირჩევს ის ერთ ადამიანს, რომელსაც ჩაგრავენ და დასცენიან და ის ერთი ადამიანი ახერხებს, რომ გაუწიოს მათ წინააღმდეგობა. რატომაც საზოგადოებაში შემოვიდა ახალი ტენდენცია, ყველა არის ძალიან მოწყენილი და ყველა თვლის, რომ არის დეპრესულად, მაგრამ სამწუხაროდ ამ სიტყვის მნიშვნელობაც არიციან ხშირ შემთხვევაში. ადამიანს თავის შეცნობა უჭირს და უნდა ეცადოს, რომ აი ეს გამოასწოროს. მთავარი პრობლემა ეს არის. ამის შემდეგ ყველა პრობლემა ეს არის ძირითადი. დღევანდელ საზოგადოებაში ჩვენ არამარტო ჩვენთან, არამედ მთელ მსოფლიოში ყველაზე დიდი პრობლემა ის არის, რომ ადამიანებმა დაკარგეს ერთმანეთის ნდობა. კი თითქოს ტექნოლოგიები ვითარდება, იქ კომპიუტერი, იქ მობილური, მაგრამ ადამიანი მაინც ხდება ჩაკეტილი სისტემა საკუთარ თავში და ეს იწვევს მთელი საზოგადოების გათითოკაცებას და თუ ასე გაგრძელდა, ჩვენ შეიძლება ადამიანის მოგვიოთ უბრალოდ მოაზუნე რობოტი მივიღოთ და იმედია შხელი შეეშლება მას და ასე არ იქნება. სულხანსაბას განმარტებით შური არის წუხილი სხვისა სიკეთის გამო. სწორედ ეს არის ჩვენს თაობაში ყველაზე დიდი პრობლემა და მე ვფიქრობ, რომ ჩვენმა თაობამ უნდა გაიაზროს ის, რომ კარგი და ის კარგი თუნდაც მატერიალური მდგომარეობა მიიღწევა მხოლოდ ჩვენივე შრომის ფასით და არა შურით. ზრდასრული ადამიანი, როდესაც ფანჯიდან გადაასხავს ბორშს, ну магас ახლა კულტურაზე ვერ დაელაპარაკები, იმიტომ რომ ეს კულტურა ოჯახიდან და მოდიოდეს. ეს არის უსდელობა, უსდელი ბავშვები, რომლებიც იგინებიან ხოლმე ძალიან ხშირად და გოგოების შეურაცხყოფა ეს მაწუხებს ყველაზე მეტად. ჩემის აზრით არის მასებს შორის განხეთქილება. ტელევიზიებში სერიალები, ვისაც რომელსაც არ უნდა გადავრდოთ, ჩვენ ვხედავთ განსხვავებული მენტალიტეტის ხალხს და ძალიან ბევრი სამწუხაროდ იქიდან იღებს მაგალითებს, უმეტესობა უფრო მცირე ასაკის ბავშვები. ძალიან სერიოზული პრობლემა არის, როდესაც ახალგაზრდა თაობა ბილ სიტყვებს ხმარობს, განსაკუთრებით ბიჭები და ეხლა გოგონებას დაიწყეს. ჩემი აზრით ეს ძალიან ცუდი არის, რადგან უმეტეს შემთხვევაში მათ ისინი ვერც კი იაზრებენ ამ სიტყვის მნიშვნელობას და როდესაც საკუთარ მშობელს აყენებენ შეურაცხყოფას, ამაზე არც ფიქრდებიან, ხოლო სხვა თუ მათ მშობლებს შეურაცხყოფს, ამაზე ძალიან ცუდი რეაქცია აქვს. ჩემი აზრით უნდა დაფიქრდნენ სანამ რამე სიტყვიან. ტიგნორობან ჩვენ ხშირად გვესმის მოზარდებში სიტყვა პარაზიტი დავარქვი, ანუ ისინი ეს სიტყვა შეიძლება რამოდენიმეჯერ ითქვას, მაგალითად ერთხელ ან ორჯერ, მაგრამ როდესაც ბავშვი ყოველი სიტყვის მეერე ამბობს ამ სიტყვას, ეს მიანიშნებს მის უწინოვნებაზე. ამ დღევანდელ საზოგადოებაში გაჩნდა ასეთი პრობლემა: ურთიერთობა კომპიუტერი და არა პირდაპირი შეხვედრით. ანუ არის ესეთი მოთხოვნილება თუ მოსაზრება, არ ვიცი რა დავარქვა, რომ მოზარდს უნდა ჰქონდეს გავლილი ქუჩის აკადემია. ხშირად არის ძველი ბიჭობა, ძველი გოგოობა, რაც ყველაზე ძალიან მაშფოთებს, ის არის, რომ
ამ ადამიანთა რიცხვში ჭარბობენ გოგონები, ვიდრე ბიჭები, ასე ვთქვათ, ბიჭებში უკვე მორჯულებულები არიან, შემიძლია ვთქვა. ძალიან დიდ პრობლემად მიმეჩნია ის, რომ ტელევიზიიდან ძირითადად უარყოფით ინფორმაციას ღებულობთ. მშობლების და შვილების დამოკიდებულება ხშირად ჩდება პრობლემა უნდობლობა მშობლების შვილებისადმი. ჩემი აზრით მუშაობს ძალიან დიდად ფსიქოლოგიური ფაქტორი, რადგან ყველაფერი ნერვებისგან მოდის. დღეს რაზეც ვისაუბრეთ, ანუ მიმტევებლობა, პატიება, უბრალოდ ბოდიშის მოხდა, ყველაფერი არის ნერვული ფაქტორი და რატომღაც ჩვენ თავობას ნერვები არ აქვს იმ დონეზე განვითარებული, რომ ადამიანს ყველაფერი აპატიოს და პატიება ითხოვოს. ეს არის მთავარი პრობლემა ჩემი აზრით. Ну, ხა საქართველოს სიმხელე ისტორია აქვს, რომ და იმ და ძალიან დიდი ხანი არსებობს საქართველოს და ის ძირძველი ტრადიციები, რომლებიც ჩვენ რომლებითაც ჩვენი მამა-პაპა ცხოვრობდა, არ შეიძლება ეგრე ერთხელ მოსმით განადგურდეს. მე მინდა გავხდე რეჟისორი, რადგან მინდა ჩემი ფიქრები, ჩემი აზრები გადმოვცე ჩემს ფილმში და კიდევ ის რეალობა, რომელიც იქნება იმ დროს, სხვანაირად დავანახო ადამიანს. ფიქრობ, აღსანიშნავი არის, რომ საუკუნეების განმავლობაში საქართველოში ტრადიციები იცვლებოდა და ეს ხდებოდა რომელიმე ქვეყნის გავლენის მეშვეობით, მაგრამ ასე თუ ისე საქართველოს საკუთარ ეროვნულ თვითყოფადობას ინარჩუნებდა. ფიქრობ, დღევანდელ პირობებში აუცილებელი იქნება, თუ კი ჩვენ ქართველები დაუკვირდებით იმას, თუ რამ მოგვაღწევინა დღემდე და რატო ვართ ჩვენ ასეთები და თუ კი ჩვენ ალბათ გავაანალიზებთ იმას, თუ რატო ვართ ჩვენ ესეთები, რატო გვწავს ჩვენ ღმერთი, ანდა რატო ვეპყრობით ჩვენ ერთმანეთს ასეთი სტუმარმა სპინძლობთ, რატომ გვაქვს ჩვენ ასეთი სითბო, სწორედ ამის წყალობით თუ შევძლებთ ჩვენ შევინარჩუნოთ ის, რის გამოსაც ჩვენ ქართველები ქვია დღეს. თანამედროვე მსოფლიო გლობალიზაციის პროცესში იმყოფება. ეს არის პროცესი, რომლის შეჩერება შეუძლებელია და ის ეხება თითოეულ ერს, თითოეული ერის კულტურას, თითოეული ერის ტრადიციას და არის საშიშროება, რომ განსაკუთრებით პატარა ერებმა დაკარგონ თავიანთი კულტურა, დაკარგონ თავიანთი ტრადიციები. ძალიან სასიხარულო, როდესაც მოზარდი ფიქრობს თავის ტრადიციებზე და წუხს ამ ტრადიციების დაკარგვის თაობაზე, ჩვენ ვისაუბრებით ამას. ნამდვილად უნდა ეცადოთ, როგორც ერი ისე ვერი, ჩვენი კულტურული მემკვიდრეობა, ჩვენი ტრადიციები დავიცვათ. თუმცა წყალგამყოფი უნდა გავავლოთ ჭეშმარიტ კულტურასა და ცრუ კულტურას შორის, ჭეშმარიტ ტრადიციებსა და ისე ტრადიციებს შორის, რომელიც არც არის ტრადიცია. მაგალითად, ღვინის გადაჭარბებული სმა არანაირი ტრადიცია არ არის, მაგრამ მიცვალებული სულის საოხად, მე-ორმოცე დღეს, წლისთავზე, ან გასვენების დღეს, მისი სულისადმი ლოცვა, დიახაც ეს ქრისტიანული ტრადიცია. ასევე დიდი სმა და ქეიფი არ არის საჭირო ქორწილებში, თუმცა თანაზიარი გავხდეთ ჯვარდაწერილი ადამიანების სიხარულისა, ეს დიახაც მართლმადებელი ტრადიცია. ბევრი ტრადიცია არის, რომელიც უკავშირდება უფროსის მიმართ პატივისცემას, მანდილოსის მიმართ პატივისცემას, რაინდულ სულს პიროვნების. არ არის აუცილებელი, როგორც ამას ჩვენი უწმინდესი და უნეტარესი სულიც საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი გვასწავლის, კლდე შევიჯახოთ თავით. სადაც საჭირო, უნდა დავიხიოთ გონივრულად, რათა სათნოეყოთ უფალს, რაც მოყვასის სიყვარული განკარგდეს ჩვენში. სამწუხაროდ ჩვენი დრო მოიწურა. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის, საინტერესო საუბრისათვის. მე ტელემაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმრები გახდნენ ქალაქ თბილისის 171 საჯარო სკოლის მოსწავლეები. ჩვენ ამით გემშვიდობებით, მომავალ შაბათამდე ზუსტად ამ დროს შევხვდებით ერთმანეთს. დედა ეკლესია თითოეულ ჩვენგანს ელის. მერტყა დაგლოცო და გადახაროთ. აი როცა ვხედავ მე ამდენ ახალგაზრდობას, გულს უხარია, რომ მოდის ძლიერი თაობა და ამაში დიდი დამსახურება მიუძღვის სკოლის ხელმძღვანელობას, დირექტორს და მასწავლებლებს. თქვენ აკეთებთ ძალიან დიდ საქმეს. თქვენ უნდა გაზარდოთ ჩვენი შვილები სამშობლოს სიყვარულით. დალოცვილი იყავით, გახარებული იყავით. ნურაფრისა ნუშეგეშინდებათ. ჩვენთან არს ღმერთი. გადაცემის სპონსორია წმინდა მოწამეთა კვირიკესა და ივლიტას ტაძრის მრევლი. წმინდა მოწამენო კვირიკე და ივლიტა, ევედრეთ ღმერთსა ჩვენთვის.